ფიზიკური შეურაცხყოფა არ მიუღენებია. როგორ არ მიუღენებია ფიზი დაჯეჯგურება და გამოკიდება და დაუდევდნენ ქალებს რომ იქ ყველაფერი დაჯეჯგურებოდა და ეგეთ რა არის? ძალიან ფიზიკურ შეურაცხყოფასა და დაჯაჯგურებას შორის უამრავ განსხვავება. ესე იგი დაჯაჯგურებები ხარ ძალიან ხო გაბრძანდი, ჩემ მაგივრად თქვენ უზარდოთ. მეუბნები დაჯაჯგურება, მე გეუბნები ფეხქვეშ გაგვიგდეს და გვცემ ეს. ფეხქვეშ გაგვიგდეს და გვცემ ეს. ეხლა სხვანაირად რა ჩემს მაგივრად არა, ბატონო. ხო, თქვენ კითხვის უფლება და მე პასუხი გაგეცემ. გისმენთ ბატონო სასამართლე. ეს ყველაფერი ამაზე ბრძენი იყო. ისინი ქალებსაც არიდობდნენ, რა თქმა უნდა, ზალი თავში ჩაარტყეს და იყო ერთი, არ ვიცი მე სად შეიძლება ეს მოხდეს. აი ესეთი სცენა შემძა არ არის მე-20 საუკუნეში საქართველოში. ამოკითხულ სიაში ამოკითხული და გოგი გავატერე არის აქ გასართობი. ტარები დაკეტვე და ყველაფერი ამათ ჩვენი სიმართლისა და კანონის სიმართლე. ვინ არიან ესენი და რას წარმოადგენენ? ესეთი რელიგიური ორგანიზაცია არც არსებობდა 20 წლის 20 საუკუნის განმავლობაში საქართველოში და არც დღეს არსებობს. ეს არის თვითმარტვია, რომელიც მოსახლეობას ხელს უშლია და ისეთი რაღაცა. ძალიან ხო, ეს გაითვალისწინეთ. ჩვენ ვცხოვრობთ მე-20 საუკუნის ბოლოს, როდესაც უნდა შევეჩვიოთ ცივილიზებული ბატონო სახელით. 17 აგვისტო 99 წელი, ქალაქი თბილისი. თბილისის მდარე ნაზარათების რაიონული სასამართლოს მოსამართლე საბიაშვილმა თამრიკო ბარდნოვის მდივნობით, ადვოკატების მუხა შავრიას და ჭავჭავაძის მონაწილეობით 17 აგვისტოს 99 წლის განვიხილე საქმე ზაალ და ნინო ტყეშელაშვილების მე გლდანის რაიონის პოლიციის მუშაკთა მხრიდან შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონის დარღვევის ფაქტის აღიარებისა და პოლიციის მუშაკთა მხრიდან მოქმედების არაკანონიერად ცნობის თაობაზე. გადავწყვიტე სარჩელი არ დაკმაყოფილდეს, გლდანის რაიონის პოლიციის მუშაკთა მოქმედება არ იქნას აღიარებული არაკანონიერად. გადაწყვეტილება. თავისუფალი ბრძანდებით დამთავრებულია. დიახ. დავასაჭირე. სა. სა..